student da s-a pas rupit ăla zubria chiar zubria ახლა მე მე ჩემი დიდინაცილი სტუდენტებთან გავატარე და ჩემი საუკეთესო სტუდენტები მწყავდა ცუდიც და კარგიც მაგრამ აი სტუდენტს დაზეპირება შეუძლია ახალგაზრდა გონება ტვინი უჭრის აი მაგალითად სტუდენტი ძალიან სხვა პასუხობით აი ეკითხება ბატონო პრეზიდენტო ბათუმში ტექნოლოგიური უნივერსიტეტს ხო როდის აშენებ დრო რა იგეგმება რა არის ტექნოლოგია აი დაახლოებით ამ სტილში ხო კი არ ეკითხება იმას რომ ბატონო პრეზიდენტო ბატონო მიხეილ Nicolozisce Saagashvili, angrev tu ara Batumi Sakhmtsipo Universitet. Amas ara kitkheba. Ara intereseps students ro Batumi Sakhmtsipo Universitet ingreva tu ar ingreva. Ar shekitkva ar gauchteba, ra gze tken gichteba. Tkho, anu sheloba ise shekitkhobi kvar. Anu negativuri formit ki ar ari shekitkhobi pozitividan ari dasmuli, anu damushavebuli ar shekitkhobi. Ikro akhla erti Tbilisis Sakhmtsipo Universitetis professori gamovida da ragats es iqo mliknelobis ragats shedevri, amaze ar laparako. Modi akhla ra tqvile ra ყვილები ილაპარაკა პირველი ყვილი ეხლა პრეზიდენტი გვიმტკიცებს რომ ყველაზე მეტი ბავშვიო დღესო ბავშთა ბახშიო დღესდადისო ყვილი ეს ესე პრეზიდენტს ინფორმაცია არა რა ხდება სახელმწიფოში მე გავიზარდე სოფელ ახალშენში ხელბაჩაურის რაიონში უზარმაზარი სოფელია აქ ცხოვრობს დაახლოებით 12-13000 ადამიანი ეს არის 2500-3000 ოჯახი 7 ბავშთა ბაღი მუშაობდა კომუნისტები ვიდრე დამოუკიდებელი საქართველო სახელმწიფო ჩამოყალიბდებოდა. ანუ ვერ დამაჯერებ, როცა ადამიანების უმეტესი ნაწილი დასაქმებული იყო და პრაქტიკულად დაუსაქმებლობა ისჩებოდა კანონით და იმათ რომ შვილები ყავდათ, ყველას მათ ბავშვთა ბაღში მიყავდა, ანუ აქ არის აშკარად ყვი. მე არ ვიცი რომ ეს უბრალოდ მე დაუშვი შეცდომა რომ არ ფლობს ინფორმაციას, ინფორმაციას ფლობს, მაგრამ ეს არის ტყუილი. მეორე ტყუილი თქვა, წელსო უმუშევრობა შემცირდაო. მუშაობის რაოდენობა შემცირდა, სიღარიბეც ასევე შემცირდა. მე ჩემს გარემოში ვარ. ჩემს გარემოში ვარ. ჩემს დაწესებებში, ჩემს მეზობლებში, ურთიერთობებში შევდივარ ადამიანებთან. უამრავ ადამიანს ვიცნობ ბათუმში, რეგიონალურად, ისე სახელმწიფოს მასშტაბით, მუშაობის რაოდენობა მე ვფიქრობ რომ იზრდება. თქვა ძალიან დიდი ტყუილი. მასშტაბებლის ხელფასი რაც თქვენ დაიწყეთ დღეს. მასშტაბებლის ხელფასი საშუალო ხელფასზე ელაპარაკა. ეს არის 384 ლარი. რაც ნიშნავს საშუალო ხელფასი? ეს არის იმასშტაბებლების რაოდენობა, რომლებიც სკოლაში შედიან. Unda შევკრიბოთ მათი მიღებული ხელფასები უწყისებიდან და შემდეგ ეს რაოდენობა უნდა გაყო მასშტაბებლების რიცხვზე და მიიღებს საშუალო რიცხვს 400 ლარი ეს არის უაღრესად გადაჭარბებული ციფრი და ეს არის აშკარად მე არ ვფიქრობ რომ მე ვფიქრობ რომ საშუალო ხელფასი იქნება 150-160 ლარი მეტი და მე რეთქვა რომ 1000 ლარი ჩემ აი განათლება შევეხო აი განათლება განათლებაში ახსენა ასეთი თქვა ოლიმპიადები არ არსებობდაო და ჩემ დროს ოლიმპიადებიო მათემატიკაში გამოიმარჯვა იქ გამოიმარჯვა ყვილია ოლიმპიადებში გავიზარდე პირადად მე. რა თქვი, არ არსებობდა ოლიმპიადები. არა, ოლიმპიადები მას ორი დამ პერიოდზე მიანიშნა, ბოლო პერიოდში ატარდებოდა. ანუ არიწება 2000 არიწება ეს ქვეყანა და ეს ადამიანები არიწება 2300 ვარდების რეოლს. შეცდომები კი არ არის, ყვილი აღი. უნდა და არა, მე ასე მე რო ვიყო პრეზიდენტი ასე არ ვიყო. ოლიმპიადები არსებობდა. ოლიმპიადები ჩაგვიბარდა და ოლიმპიადები გავაგრძელეთ და ეს არის კარგი. რა არის ასე რო თქვა, რა მოხდება? ოლიმპიადებში გავიზარდე, ეს იყო რაიონული ოლიმპიადები, ეს იყო საქალაქო ოლიმპიადები, ეს იყო რეგიონალური ოლიმპიადები, ეს იყო ეს იყო საკავშირო ოლიმპიადებზე გადიოდა ხალხი. ცუდი და ეხლა ისევ იქნება ოლიმპიადები. მოდით მაყურებელს მოусმენ და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. არის გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობა. მე ერთი ასეთი შეკითხვას და თან მინდა მოგმართოთ უშუალოდ რა. საქმე რა შეეხება? დღევანდელ პრობლემას რა შეეხება საქართველოში ეს გასაგებია ყველასთვის და ყველაფრისთვის, მაგრამ ყველაზე ცხელი რაც არის და რაც ხდება და რასაც გვაფარებენ თვალზე, რა პრობლემასაც გვაფარებენ თვალზე, აი ეს მინდა უშუალოდ მოგმართოთ და გირჩიოთ. ამაზე უფრო მეტი ყურადღება გაამახვილოთ. დიახ, რა ისგულისხმეთ? ის ვირუსი რაც დახეტიალოს მთელს საქართველოს ტერიტორიაზე და იხოცება ხალხი და პირდაპირ ეთერ ტელევიზიით სამაუწყებლოთიც და რუსთავი ორი გინდა თუ იმედი გინდა დაშუქებენ ასეც რომ არ არსებობს საშიშროება და ფაქტურად ყოველ დღე 3-5 10 ადამიანი იღუპება ამ გრიპის ვირუსის შედეგად. საერთოდ გვდეს ინფორმაცია რომ იღუპებიან ადამიანები. ოფიციალური ინფორმაციით არის მხოლოდ ერთი გარდაცვლილი, ხო? ძალიან მხოლოდ ერთი კვირის არქივი არქივში მონახეთ ერთი კვირის განმავლობაში. უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში საინფორმაციო მაუწყებლით გადაცემული იმედით რუსთავი ორით და თქვენ თვითონ დარწმუნდებით რომ ნამდვილად არსებობს ასეთი არა წელს არ იყო ნამდვილად ასეთი შემთხვევა მე გუშინ იყო განაცვალი იყო გუშინც და გუშინწინაც არ ვიცი თქვენ ეს ხო ინფორმაცია აქვს თქვენ მოგესმენთ მე უსმენ და ძალიან კარგად თქვენ სარხსას და სხვა დანარჩენსაც ყველა ვიცი როგორ და რანაირად
და რაში ასაკმეცით? აი ასეთ მომენტებზე გამახვილეთ უფრო ყურად ღბარა იმაზე რომ რომელი ბაღი აშენებულა, რომელი სკოლა, რომელი. ჩვენ ამსაურობთ არც ბაღზე და არც სკოლაზე, დიმალდება თქვენ რო გვიყურებთ და გამოხატეთ თქვენი მოსაზრება, რომ ჩემი სურვილია და ჩემი სურვილია რომ იქნებ თემასთან დაკავშირებით და ასეთ შეჭი გამიშლოვან თემა შეეხო და კარგი იქნება. ხო, მაგრამ ეს არ არის დღეს ჩვენი საუბრის თემა. ხო და ჩვენ რა ვიცით? ეხლა პრეზიდენტმა განაცხადა რომ მისი ხელისუფლებიდან ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მიგრაციის სალდო არ დადებითი, ანუ უფრო ნაკლები ადამიანები გაედინება გარეთ ვიდრე შემოდის. ანუ უცხოეთში წასული ადამიანები, ასე ვთქვათ, მიგრანტები საქართველოში მოდიან იმიზნით, რომ აქ უკვე დასაქმებულობა არ უფეყანა ყავის და ასე შემდეგ. აბსოლუტური ტყუილია. ისევ ჩემი სამათესაოთ, ისევ ჩემი სამ არავითარი სტატისტიკა ამის არ არსებობს, რამდენი გადის, რამდენი შემოდის. მაგრამ არსებობს ყოველდღიური ცხოვრება, ყოფა, ურთიერთობა ადამიანებთან, ყოველდღიური საუბარი და აშკარად ადასტურებს, რომ ადამიანების რაოდენობა უფრო მეტი გადის, ვიდრე შემოდის. ხო, მაგრამ პრეზიდენტის საუბარი ეს არის ტყუილი. შეიძლება შეკითხოთ დამასებები, მაგრამ ანუ ეკონომიკური პრობლემებსაც შეეხო და თქვა, რომ ჩვენ ვართ მოწინავე ქვეყანა, პირველი ქვეყანა, რომელსაც წარდება ეკონომიკური რეფორმები. ეს მაგალითად ასე ეგრევე მსოფლიო ბანკის მონაცემებით, რომ თქვა ბიზნესის დაწყების კუთხით ვართ მე-6 ადგილზე. და ასე კიდევ ერთხელ აღნიშნა ის, რომ თქვა ბათუმში შენდება და შემოდის იმდენი ბრენდი, რამდენიც ვერც კი დაესესმება მოსკოვს. და შენდება ძალიან ბევრი ახალი სასტუმრო და ეს ბუნებრივია შეცვლის სოციალურ მდგომარეობას, ეკონომიკურ მდგომარეობას. როდის იყო მოსკოვში ბოლოს პრეზიდენტი? ან ინფორმაცია მიაწოდეს? ტყუილი. ხო, მაგრამ შეიძლება მოსკოვი არის 15 მილიონიანი ქალაქი და ბათუმი არის 100,000 კაციანი ქალაქი, 100,000 ადამიანის ხოლმე. შეუძლებელია 15 მილიონ ქალაქში იმაზე ნაკლები მშენებლობები მიდიოდეს, ვიდრე 100,000 კაციან ქალაქში. ეს არის ტყუილი, აბსოლუტური ტყუილი. პრეზიდენტმა იცის, რომ მოსკოვში გაცილებით მეტი სასტუმრო შენდება და ბრენდი მეტი შენდება, ვიდრე შედის მოსკოვში, ვიდრე შემოდის ბათუმში. ეს არის აბსოლუტური ტყუილი, ასე რომ ეს პრეზიდენტის აი ეს განცხადებაც მე ტყუილების კლასიფიკაციაში. მაგრამ ეს ბრენდები რეალურად შემოდის, ხო, ეგევე აჭარაში და შემოდის, მაგრამ დასრულებული აი მე აბა გეგებნები. რამდენი წელია საქართველოს პრეზიდენტად მიხეილ სააკაშვილი? ეს არის უკვე მე-9 წელი დაიწყო, ხო, სწორია, 2003 წლიდან 2004 წლიდან პრაქტიკულად ეს კაცი არის პრეზიდენტი. ანუ ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში არის 8 წელი აქვს. ბათუმში დამისახლეთ ქალაქ ბათუმში, სხვაგან არ ვამბობ. კერძო სასტუმრებს არ ვამბობ, ერთი სართულიანი, ორი სართულიანი ვიღაცა რო აშენა თუკათ აი იმ კაცმა, ამ კაცმა. დამისახლეთ ეს სახელმწიფო ჩარევით, რომ სახელმწიფო ძალიან დაინტერესებული იყო. დასრულებული, დაწყებული და დასრულებული სასტუმრო ერთი. ეს არის 8 წლის განმავლობაში ერთი სასტუმრო. და ახლა დავიჯერო, რომ მოსკოვში 8 წლის განმავლობაში აბსოლუტური მაჩვენე ერთი სასტუმრო აშენდა და მეტი არა. თუ რაღაც შეფარდებით ილაპარაკებს, იქ 15 მილიონია და მეტი უნდა შენდებოდეს და აქ 100,000 კაცია, ეს სხვა საკითხია. ეხლა პრეზიდენტის საკმაოდ სახიფათო განცხადებაზეც მინდა გითხრათ, იმიტომ პრეზიდენტი საერთოდ ცოცხალი საუბარი მას უჭირს. ამიტომ ჯობია რომ პრეზიდენტს, რომელსაც ენა მოწესრიგებული არ აქვს, ჯობია რომ დაწეროს ტექსტები და ესე იკითხოს, თუმცა ეს ფორმატი არ იძლეოდა ამის საშუალებას და ვერ დაწერდა. გააკეთა ერთ-ერთი ასეთი სახიფათო განცხადება. მან თქვა რომ 2004 წელს ჩეჩნების საწინააღმდეგოდ ვეხმარებოდი რუსებს. ძალიან სახიფათო განცხადება. ძალიან სახიფათო განცხადება საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ესე იგი, გამოდის რომ გარდა იმისა რომ მას ზოგჯერ ენა უსწრებს, აი ცოცხალ დიალოგში აშკარად თავის აი შესაძლებელია ეს მართლაც მომხდარიყო, არ ვიცი, მაგრამ შიგა სახელმწიფოებრიობის დონეზე პრეზიდენტი ასეთ საკითხებს მაქსიმალურად უნდა ერიდებოდეს, ანუ ეს ნიშნავს რომ ის არ არის მოზომილი. აი ეს მისი განაცხადება. და ოპოზიცია მე საკუთავად გააკრიტიკა ოპოზიცია და ის მან ის ურვა ძლიერი ოპოზიციის არსებობა ქვეყანაში და თქვა რომ ოპოზიცია აქამდე იყო დაკავებული იმისთვის რომ ქვეყნისთვის გამოეთხარა ძირი. რა იყო თქვენთვის მისაღებელი მიუღებელი ამ შეფასებაში? ლაო, ესე ეს მე შევიყვანე ეს აზრი შევიყვანე მის ლექსიკაში, იმიტომ რომ იქ ჯერეთი აქამდე ძალიან ბევრჯერ იხმარა და მე აღარ მინდა, მაგრამ იზოლებული ვარ, მან იხმარა ეს სიტყვა და მე ვალდებული ვარ, რომ თქვა ეს სიტყვა. ესე ძალიან ბევრჯერ იხმარა სიტყვა მოშარდვა. ესე იგი, იქ გამოუყარე ადამიანები იმისათვის, რომ იქ ასე გააკეთეს, ასე გააკეთეს და ვეტერანების სასაცილო მე იხმარა ასეთი სიტყვა. ერთი ადგილი აეწება მინისტრებს და დღეს ვიხილეთ ახალი ჟურნალისტი დაიბადა ჩემს თვალწინ, პირველი კავკასიური არხის ახალი ჟურნალისტი ეს არის. ხალბატონი ალბათ ეკატერინე, რუსული ვარიანტი იყო კატია, ასე მიმართა კოტრიგაძეს. კოტრიგაძეს აუტყდა ამაზე კისკისი და იქ რა იყო საკისკისო მე არ ვიცი, მაგრამ ოპოზიციაზე კვლავ თქვა რომ ნუ ახლა ცოტა მუსკულებს ათამაშებს. ახლა იქ თქვა რომ კაჩიჩილაძე არის ასეთი კაცი, აი მაგალითად პატარკაციშვილის ხსენება დღევანდელ ცოცხალ დიალოგში აბსოლუტურად ზედმეტი იყო. პატარკაციშვილი არის მკვდარი? აღარ არის. ამ კაცე მე შევწყვეტდი საუბარს, რომ ის დაუწებოდა რუსებს, რომ ეს ხონებს ასე გადაანაწილებდა. აი საერთოდ უნდა გითხრა, რომ პრეზიდენტმა, რომელმაც დღენახევარში, რომელმაც ჩაება ავანტურისტულ ომში და დღენახევარში დამარცხდა ასეთ თემებზე,
ასეთებზე არ უნდა ელაპარაკოს. მიტუმეტეს რომ როცა ხმარობ სიტყვას დაუწმებოდა რუსეთს და დაუწმებოდა რუსებს, როცა გორის კადრები ჩვენთვის არის ცნობილი ჩემუჯება. მე ამ სიტყვას მაგალითად არ ვხმარდი არავითარ შემთხვევაში. დაანებს უნდა. მაგრამ საუბრობდა ის ბატონ ლევან გაჩიჩილაძეზე, რომელიც იყო თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატი, მას შემდეგ რაც იყო თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატი მიხეილ სააკაშვილი და არ გაამართლა თქვენ შემთხვევაში. მე ჩემთვის ლევან გაჩიჩილაძე იდეალი არ არის პოლიტიკაში. მაგრამ უნდა გითხრათ რომ 2008 წლის მე გეთანხმებით რიყო ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატი უჭერდი მხარს 2008 წლის 5 იანვარს ლევან გაჩეჩილაძე მიხეილ სააკაშვილთან ერთად ვერ გადალახა ის ბარიერი რომელიც საკმარისი იყო საპრეზიდენტო სკამის მოსაპოვებლად არც გაჩეჩილაძეს მიუღია 50% პლუს 1 ხმა და არც სააკაშვილს მიუღია 50% პლუს 1 ხმა ანუ რა მოხდებოდა მეორე ტურში კაცეშვილმა არის ის ლევან გაჩეჩილაძესა და მიხეილ სააკაშვილს შორის გადაწყდებოდა მეორე ტურის ბედი ასე აქ სააკაშვილს აშკარად დაყალბებული არჩევნები ასე რომ აემოძიე გვაქვს რომ მოვისმინოთ ბატონი გიახუროშვილის პოზიცია სატელეფონო ხაზია თავრობის საპარლამენტო მდივანი გიახუროშვილი საღამოშვიდობის ბატონო გია გამარჯობათ, მივესალმებით თქვენს ტელემაღურებელს. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემა დიალოგში. ბატონო გია, თქვენთვის რით იყო საინტერესო დღევანდელი პროექტი, სადაც ხალხი შეკითხვებს პასუხობდა პრეზიდენტი და რა დაგანახათ ერთის მხრივ ხალხის შეკითხვებმა და მეორის მხრივ პრეზიდენტის პასუხებმა? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე უყურებდი ადამიანს, რომელსაც ესმის ქვეყანაში ის პრობლემები, რომელიც არსებობს, ეს ნამდვილად არ ყოფილა კმაყოფილებით სავსე პრეზიდენტის გამოსვლა. ეს იყო ადამიანის გამოსვლა, რომელიც თანაბრად აფასებდა ქვეყანაში როგორც წარმატებებს, ასევე არსებულ პრობლემებს და ყველაზე კარგი რაც არის, ეს გახლავთ ის, რომ მოსახლეობის აქტიურობა იყო საკმაოდ მაღალი და მინდა გითხრათ, რომ იყო საკმაოდ მწვავე დასმული შეკითხვები, რომელზედაც პრეზიდენტს მოუწია პასუხების გაცემა. მუდმივი დიალოგის პირობებში და მუდმივი კონტაქტის პირობებში ხალხთან არის სწორედ შესაძლებელი ის, რომ მთელი რიგი პრობლემები, რაც თუმცა ხშირად არ არის ბატონოგია მოქალაქეებს შეიძლება ცენტრალური ხელისუფლებიდან თუ თბილისიდან უფრო მეტად ნათელი გახდეს ხელისუფლებისათვის და პირველ რიგში ქვეყნის პირველი პირისათვის და ბუნებრივია მათზე რეაგირება იყოს უფრო მეტად ეფექტური. გასაგებია ბატონო გია, ჩვენთან ერთში ასევე იმყოფება რესპუბლიკური პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მურმან დუმბაძე. მე მინდა რომ თქვენი მოსაზრების პარალელურად ასევე მოვისმინოთ ბატონი მურმანის პოზიციაც. და ბატონმა მურმანმა უკვე აღნიშნა, რომ თქვა ეს იყო არა რეალურად იმისრული, რომ თქვა მოესმინა ხალხის აზრი პრეზიდენტს, არამედ ეს იყო დადგმული სპექტაკლი. რას უპასუხებთ თქვენ ამ შენიშნას, ამ მოსაზრებას? მე ნამდვილად ვერ გავიზიარებდი ამ მოსაზრებას და მარტივი მიზეზის გამო პირველივე ჩართვა, რომელიც საკმაოდ მწვავე იყო, მინდა გითხრათ, ეს იყო მცხეთის რაიონიდან, მისაქციელიდან, ეს სოფელი არის ჩემი, სადაც ესე იგი გაიზარდა, დაიბადა мама ჩემი, papa ჩემი და ასე შემდეგ და მე ვაქვს საკმაოდ ჯერო ურთიერთობა, მაგრამ ცოტა გაგვირებულიც კი დავთვი, რომ პირველი ჩართვა იყო ცოტა დაკედად. ეს არის ძალიან მარტივად ახსნა იმისა, რომ არამც თუ დადგმული სპექტაკლი და თუ ვინმე შეიძლება სოდნოდა და დაუშვათ იგივე თუ ავიღებთ მოსახლეობასთან ურთიერთობას, კომუნიკაციას და ასე შემდეგ ხელისუფლების მხრიდან, ყველაზე უფრო მეტად მე მაქვს პრეტენზია დავუშვათ, რომ ვარ აი ამ კუთხის წარმომადგენელი. მე კი არ ვიცოდი, რომ პირველად აქედან. აქედან გამომდინარე ის, რომ ეს იყო დადგმული სპექტაკლი და ასე შემდეგ. მე არ ვფიქრობ, რომ სწორედ მოხდა. მაგრამ ბატონო გია, იგივე ჩვენ შემთხვევაში მაპატიეთ გაწყვეტინებთ, იგივე აჭარაში არ ქონდა თქვა საზოგადოებას, მოსახლეობას ინფორმაცია, თქვა საიდან შეიძლება ყოფილიყო ტელეხიტი, რომ ის მისულიყო შემდეგ იქ და აქედან დაესვა შეკითხვა მას პრეზიდენტისთვის. იცით რა, მე მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ფორმატი არ იძლევა საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს მოსახლეობა ჩართული ამ გადაცემაში, თუმცა ვფიქრობ, რომ საზოგადოების წარმომადგენლები, რომლებიც ამ შემთხვევაში წარმოადგენენ სხვადასხვა სფეროს, უნდა სარგებლობდნენ სწორედ დელეგირებული უფლებამოსილებით კონკრეტული სფეროს წარმომადგენლების მხრიდან და ასეთი ფორმატის გადაცემაში მონაწილეობის დროს მათ უნდა მიატოვონ სწორედ ეს მოქალაქეები, ვინც დაასვენ შეკითხვებით ქვეს, რომ ჩვენ არ ქონდა მკვერი დელეგირება და ჩვენ უბრალოდ გავიგე ტელევიზიით და მოვედით, მაგრამ როგორ გაიგეს ეს გაუწია? არა, ეს არ არის. ბატონო მურმანს აქვს მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ
ადამიანს და მათ შორის თქვენ, მათ შორის ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს ყოველთვის აქვს უფლება რომ ილაპარაკოს გარკვეულ პრობლემებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ის გამოხატავს ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი მისნაირად მოაზროვნე ადამიანის